Mokmedi mosamartlebi qopili kolegis tsinaagmdeg ras ambobeni isini Besarion Alavidzis skandalur braldebebtan dakavshirebit romelits khelisuflebis mkhridan zetsolasa da dashinebaze saubrobs. Opozitsiis ganzkhadebit Alavidzis aghiareba kidev erti dadastureba sistemashi arsebuli mdzimevitarebisa da umjobesia tu amis tsinaagmdeg bevri mosamartle aimaghlebs khmas rats shekheba khelisuflebas marto partiashi amboben rom Alavidzis tavis droze sheezlo miemarta samartal damtsvelebistvis. Georgi Kvizhinadze saubra მოქმედ მოსამართლეებს და პოლიტიკოსებს და მეც ახლა მისგან გავიგებთ გიორგი კისმეთ. როგორ უნდა გადაწყვიტოს სხვა ადამიანის ბედი, როდესაც საკუთარი უფლებები ვერ დაუცვია? ეს განცხადება სააპელაციო სასამართლოს მოქმედმა მოსამართლემ კლანის წევრად მიჩნეულმა თამარ ალანიამ ბესარიონ ალავიძეს მიერ გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით გააკეთა. როგორც თამარ ალანია აცხადებს, ბესარიონ ალავიძეს შეეძლო რომ მიემართა მაშინ საგამოძიებო უწყებისთვის, როდესაც ის იყო უზენაესი სასამართლოს მოსამართლე და ახლა როდესაც მას აღარ აქვს ეს თანამდებობა, აკრიტიკებს სასამართლოს სისტემას, ეს მისთვის გაუგებარი და გაურკვეველია. ასევე თამარ ალანია აცხადებს, რომ მას რომ ქონოდა მსგავსი სახის პრობლემები, ის ხმას აიმაღლებდა და ერთ-ერთი პირველი იქნებოდა, ვინც გამოვიდოდა და გააპროტესტებდა, თუ შექმნებოდა მას ისეთი სახის პრობლემები, როგორიც არის დაშინება, ზეწოლა და ასევე ქუჩურ სტილში გარჩევა იმისათვის, რომ მიიღო სასურველი გადაწყვეტილებები. თუმცა აქვე ჩვენ ვიცით თამარ ალანიას შესახებ, მას არასამთავრობო სექტორი აკრიტიკებს და სწორედ სასამართლო კლანის წევრად მიიჩნევს. თამარ, თქვენი აზრით, არის დღეს სასამართლო სისტემაში კლანი? Მე ჩემს ასს მოგახსენებ, ჩემ კონკრეტულ საქმეებსაც, ჩემს დამოკიდებულებასთან დაკავშირებით. Კერძოდ იმას, რომ მე გადაწყვეტილების მიღების დროს ვარ აბსოლუტურად დამოკიდებელი და თავისუფალი. ხელმძღვანელობ მხოლოდ და მხოლოდ კანონით. ძალიან სამწუხაროა ასეთ განცხადებას რომ აკეთებს ყოფილობის პირობებში, იმიტომ რომ როცა იყო მას საკმაოდ გამოცდილი გონიერი ადამიანი და შეეძლო მიიღო შესაბამისი ზომები, ან თუნდაც რომელიმე კოლეგისთვის ეთქვა ამის შესახებ. თქვენ გამორიცხავთ, რომ მსგავსი სახის პრობლემა ჰქონდა მოსამართლეს? ვის რა პრობლემა აქვს შიგნით და სადღაც ფარულად, მე ვერაფერს ვერ მოგახსენებ სამართალთან დაკავშირებით. მაგრამ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, საღონებაზე მოაზროვნე ადამიანს, რომელსაც სამართლებრივი სივრცე ყველაფერი ადლოს იმის საშუალებას, რომ თავი დაიცვას, ეს არის საკითხავი, რატო ვერ ახერხებს ამით გაკეთებას. მაშინ სხვის ბედს როგორ გადაწყვეტ საერთოდ? თუ შენ არ აგაქვს უნარი, დაიცვა შენი პოზიცია შენ საქმიანობაში. ქალბატონ თამარ, ის კითხვა, რომელზეც დაგისვით, პასუხი ვერ მივიღე, ანუ კლანთან დაკავშირებით. ვერ გეტყვით, მე ვერაფერს საერთოდ აი კლანის დამოკიდებულება რა არის. მე ვერაფერს ვერ მოგახსენებ იმასთან დაკავშირებით, რა კლანზე საუბრობთ, აი ჩვენს გეკითხვით. ვერ გეტყვით, რასე დახით ისიც არ ვიცი. აი მაგალითად მურუსიძე ჩაზე ბრიტიშვილთან დაკავშირებით. არ ვცვლარ ისეთ სიტუაციაში, რომ თქვენ გესაუბროთ სიცხან სამწუხარო. ჩვენ რამდენჯერმე დავუსვით კითხვა მოსამართლე თამარ ალანიას, არის თუ არა სასამართლოს სისტემაში კლანი, თუმცა თქვენ მოისმინეთ პირდაპირ ეთერში, მან ვერ გასცა ჩვენს მიერ დასმულ კითხვას პასუხი. აქვე საინტერესოა ისიც, რომ მოქმედი მოსამართლის პოზიცია ერთ-ერთ შემთხვევა მმართველი პარტიის პოზიციას და ქართულ ოცნებაშიც არჯერათ ბესარიონ ალავიძის მიერ გაკეთებული განცხადებების და ისინიც ამბობენ იმას, რომ ბესარიონ ალავიძე შეძლო მიემართა გამოძიებო უწყებისთვის. რაც შეეხება ოპოზიციას, ისინი დადებითად აფასებენ ყოფილი მოსამართლის ამ აღიარებას და კლანის მხილებას. ისინი აცხადებენ იმას, რომ რაც უფრო მეტი მოსამართლე აიმაღლებს ხმას და საჯაროდ განაცხადებს სასამართლო სისტემაში არსებულ პრობლემებზე, მით უფრო გამოსწორდება სასამართლო სისტემა. აბსოლუტურად ცხადი იყო, რომ ეს იყო პოლიტიკური ზეწოლის შედეგად მიღებული გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა დასაფასებელია, რომ თუნდაც რაღაც ეტაპზე მოსამართლეები გამოდიან და იძახიან სიმართლეს. რეალურად ჩვენ ვიცით, რომ სასამართლოში მთავარი პრობლემა არის კლანი, რომელიც ემსახურება ბიძინა ევანიშვილს. რაც უფრო მალე დავშლით ამ კლანს, მით უფრო მნიშვნელოვანი იქნება, მით უფრო წავალთ წინ და მათ შორის ამ კლანის დაშლა დგას ერთი გარედან იმ სანქციების საფრთხეზე, რომელიც არსებობს შიგნიდან, ასევე
ჩვენს გავსი მოსამართლეების გამბედაობაზე. ეს არის არაუბლოდ კლანის დამადასტურებელი, არამედ დანაშაულებრივ კლანური სისტემის დამადასტურებელი, რომელიც ანადგურებს ადამიანებს. არა, ვთქვათ, აი აქ ჩვენ ვინც ვართ, არამედ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებს, რომელიც მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ყველაზე ხელშეუხებელია, მათაც ანადგურებს, მათ ოჯახებს თვითმკვლელობამდე მიყავთ, მიყავთ უმძიმეს ვითარებამდე. მე დღესაც ვთქვი დილით და გავიმეორებ, რომ ფიქრობ, უნდა მოვიფიქროთ და ამაზე ჩვენი იურისტები მუშაობენ, შევქნათ საერთაშორისო საგამოძიებო მექანიზმი ოლიგარქული რეჟიმის დანაშაულის გამოსაძიებლად. რასაკვირველია ის, რასაც აღწერს ეს კონკრეტული მოსამართლე, წარმოადგენს ყველა მოსამართლის ყოველდღიურობას ამ ქვეყანაში, კლანის მართლობის პირობებში არანაირი თავისუფლება არ არსებობს მართლმსაჯულების სისტემაში. დღეს საქართველოს მართლმსაჯულებას და სამართლიანობის იდეას და პრაქტიკას ამ ქვეყანაში ხრავს კლანი, რომელიც მეტასტატებით არის გამჟარი ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ხელში და ისაც ამ ერთმა კონკრეტულმა მოსამართლემ ამხელა კარგად უნდა გვესმოდეს, არის სამწუხაროდ ფართო ტენდენცია მთელს მართლმსაჯულების სისტემაში. როდესმე მიმართა მაგალითად საგამოძიებო უწყებას, მაგალითად არ ვიცი რომელიმე ქუჩური გარჩევის თაობას და ასე შემდეგ, ასე მარტივად მე პირადად ასეთ ტიპის განცხადებებს სიმართლე გითხრათ არ უნდა ხოლმე და არ ვიზიარებ და არ ვეთანხმები და შესაბამისად რა ვიცი თუ რამე არის ისეთი რაც არის კრიმინალური შინაარსი, სასაფერველია ყველა საფუძვლება მიმართოს საგამოძიებო ორგანოს და დიახ ყველაფერი იქნება გამოძიებული ასეთია სწორი მიდგომა და ისე კი ნამდვილად არ მჯერა რომ ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელი ზეწოლა სახთენ და ინდივიდუალურად კონკრეტულ მოსამართლეზე რომ მიეღო კონკრეტული შინაარსის გადაწყვეტილება. ბესარიონ ალავიძე, რომელმაც სასამართლო სისტემა და კლანი ამხილა, უზენაეს სასამართლოსა და სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე იყო. ჩვენ ასევე დავუკავშირდით უზენაესი სასამართლოს მოსამართლე შალვა თადუმაძეს, რომელმაც გვითხრა, რომ მოგვიანებით დაგვერეკა მისთვის და შეგვიდა, რომ ჩვენს მიერ დასმულ კითხვებს უპასუხებ და ახლა საინტერესოა შეასრულებს თუ არა უზენაესი სასამართლოს მოსამართლე შალვა თადუმაძე მის პირობას და გასცემს თუ არა ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვებს პასუხს.